საქართველოს დანების მწარმოებელთა და კოლექციონერთა ასოციაციამ Knife Show თბილისი 2024-ის მონაწილე ოსტატების კატალოგის პრეზენტაცია და გამოფენა გაყიდვა გამართა. ღონისძიებას ასოციაციის წევრები, ოსტატები, მხარდამჭერი კომპანიის წარმომადგენლები და სპეციალურად მოწვეული სტუმრები დაესწრნენ. კატალოგში წარმოდგენილია წიგნის სახით, რომელშიც მოცემულია ოსტატთა ბიოგრაფიები და მათი ნამუშევრების ამსახველი ფოტომასალა. წიგნი ასევე მოგვიტყობს ასოციაციის მიერ ჩატარებულ სხვა გამოფენებისა და აქტივობების შესახებ. შედგა გამოფენა და გაყიდვა Knife Show, რომელმაც წარმატებით ჩაიარა. ისტორიული დღე არის დღეს. ოქტომბერში ვგეგმავთ, როგორც ტრადიციულად თბილისი Knife Show-ს ჩატარებას და ასევე იმედი გვაქვს, რომ დღევანდელი დღე გახდება სტიმულის მიმცემი სხვა ადამიანებისთვის, ვისაც ძალუძს რომ მხარი დაუჭიროს მსგავს პროექტებს, რომ გავაგრძელოთ ქართველი ოსტატების კატალოგის სერია და გამოვცეთ შემდეგი ნომერი. პირადად წარმოვადგენ სახელოსნოს ჯავარდენს და საქართველოს მჭედელ მეირაღთა გილდიას, რომელიც ამ გამოფენაშიც მონაწილეობას ვიღებთ და იმ გამოფენაშიც მონაწილეობა მივიღეთ, რომლის კატალოგიც არის ამჟამად წარმოდგენილი. საკმაოდ დიდი დაინტერესება აქვს, ჩემთვისაც კომფორტული გარემოა, დამთვალიერებელთვისაც, რისთვისაც მადლობას ვუხდი ყველა ორგანიზატორს, Knife Show-ს ყველა ორგანიზატორს და წარმატებას ვუსურვებ მის მონაწილე ოსტატებს.